მოგესალმებით ჩემო პატარა მეგობრებო. მე ვერიკო მასწავლებელი ვარ. დღეს მინდა მარტივ გეომეტრიულ ფიგურებზე გესაუბროთ. ჩვენს გარშემო უამრავი გეომეტრიული ფიგურა არსებობს. მაგალითად ოთხკუთხედი, წრე და სამკუთხედი. ახლა კი მოგიყვებით საინტერესო ზღაპარს გეომეტრიულ ფიგურებზე. Იყო და არა იყო რა. Იყო ერთი პატარა სახლი. Სადაც ცხოვრობდნენ გეომეტრიული ფიგურები, სამკუთხედი, ოთხკუთხედი და წრე. Ისინი ერთმანეთის მეგობრები იყვნენ, ერთად თამაშობდნენ, აშენებდნენ სახლებს, აგებდნენ რობოტებს. ერთ დღეს პატარებმა რობოტები გააკეთეს, გამოიყენეს ოთხკუთხედები და სამკუთხედები. თითქმის ყველა ფიგურა გამოიყენეს გარდა წრისა, წრეს ეწყინა და გადაწყვიტა სახლიდან წასულიყო. Მე თქვენ არ გავართ, არც გვერდები მაქვს, არც კუთხეები, ვერაფერში გეხმარებით. მართალი ხარ, შენ ჩვენგან განსხვავებული ხარ, მაგრამ ბავშვებს ძალიან უყვარხარ. რატომ მოგიწყენია? Კითხა ოთხკუთხედმა. ნახე, მზე მრგვალია, ბურთიც, დედამიწაც, საზამთროც, საათიც. წრეს გაუხარდა და ისევ გააგრძელეს ერთმანეთის მეგობრობა. Ფიქრობ, დღევანდელი აქტივობა ძალიან სახალისო გამოგვივიდა და ნახეთ, რომ მათი გამოყენებით სხვადასხვა საგნები შეიძლება მივიღოთ.